მომიმუშავე რობუქსზე საიტიდან RBX-ზე წერტილი.gg. როდესაც საიტი შეხვალთ, მარჯვენა და კუთხეში არის ლოგინი, დააწაკეთ, შემდგომ დააჭერეთ register, შემდეგ ჩაწერეთ თქვენი username, email-ი, პაროლი და დაასტურეთ პაროლი. ამ შემთხვევაში მე დარეგისტრირებული ვარ, ამიტომ პირდაპირ შევალ account-ზე. და ნუ ამ კონკრეტულ შემთხვევაში მარცხენა და კუთხეში უნდა დააჭიროთ ends, შემდგომ უნდა გააკეთოთ აი აქ ზემოთ მოცემული ნებისმიერი ქმედება. თუნდაც დაასაბსკრაიბოთ მათ YouTube არხი აი ამ კლიკზე დაჭერეთ და როდესაც უკვე აქედან რომელი მექმედებას გააკეთებთ, თქვენს ბალანსს გაჭირდება 1 RBX, ბახაკი დაнахებთ, რომ როგორ უნდა გაიტანოთ თანხა ძალიან მარტივად. დააწყებით აი აქ შემდგომ ჩაწერთ თქვენს Roblox-ის სახელს, შემდგომ შემთხვევაში არის Mailfly Hopi და ამის შემდგომ ჩაწერთ Robux-ების რაოდენობას, შემდგომ შემთხვევაში არის 5 Robux-ი. ახლა აკაუნტზე მიზის სულ რაღაც 3656 Robux-ი და დავაწყობი აი ამ LurgeRelax-ს. ამის შემდგომ კი უნდა დავაჭიროთ აი ამ groups, რომელიც არის მოცემული. უნდა შევიდეთ აი ამ groups-ში ძალიან მარტივად. დაჯოინდები შემდეგ გადადიხართ ისე საიტზე და დავაწყობით confirm payout. მარჯვენა ქვედა კუთხეში როგორც დაინახეთ, მე უკვე გავიტანე 5 Robux-ი და საიტზეც დაინახე ყველამ. ამ შემთხვევაში მე დავარეფრეშებ ჩემს Roblox-ს და უკვე 3651 Robux-ი ზის წარმატებით. საიტის მონიკი აპინულია კომენტარებში. გისურვებთ წარმატებებს. მოგესალმებით, მეგობრებო, ჩემს სახელია Mailfly Hopi და დღეს შემოგთავაზებთ პატრულირების ეპიზოდს, მაგრამ რა პატრულირების ეპიზოდი? მე გადავიბეთ ერთი კრიმინალი, ამიტომ let's go bro, დაეპრიზონერები გავხდეთ, არ არის პრობლემა არანაირი. ჩვენ აქ ხარ აგვა გეგმაში. უნდა ვიყვანოთ ჩვენ ჯიგრული ესე რომ ვთქვათ მანქანა, მაგრამ სანამ მანქანას აუყვანდეთ, ჩვენ დაგვჭირდება ბარათი. სასთა ვარ დაგავწეთ რომ გამეწოთ არხი ვინც ხართ ახლები და ლაიქეთ ვიდეო და გააქტიურეთ ჯარისკანაკი რომ არ გამოტოვოთ მომავალი ვიდეოები. მოდი მე ხაიც ასვისავ აი ამას ავახევ ბარათს რამენაირად და მე უკვე დაუტყდები აქედან რაც შეიძლება. ტაზერი არაკ, ტაზერი არაკ, ტაზერი არაკ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. მოდი აქ, მოქალაქე, მოდი, ნუ გარბი ხარ. აი პროფესიონალურად როგორ უნდა მოუტეხო ბარათი, ამის შემდგომ თქვენ უკვე გარბიხართ ჩაოლებრივად, ისინი უკვე ვერ ხედავენ. შენ უკვე არ და რეალურად ბარათი გაქვს, ეს უკვე გააღე და სამწუხაროდ პერსონაჟის ანიმაცია მტანჯავს, მაგრამ გადავჭით მაინც. რაც მომენ ძალიან კარგია, ეს ერთ-ერთი ხრიკად როგორ უნდა გადარჩეთ, მოკლედ როგორ უნდა გაიქცეთ პოლიციელებს. ახლა თქვენს არ ამგონია რომელიმე პოლიციამ ჩემ გამოთავშე იწოხოს, ამიტომ ჩვენ ესე გამოდივარ ძალიან ტექნიკურად, უგაზავთ, ვიღებთ ბარათს. ახლა ჩვენ წავალთ უცებ, ავიღებ მე იარაღს, შემდგომ წავალთ დონატებში და ეს ყველაფერი უნდა მოხდეს, რაც შეიძლება სტრაფად, რომ პოლიცია არ დაგვადგეს ეს პატარა გაკვეთილები ჰოუპასგან. დავიძარით ახლა ჩვენ, ახლა ჩვენი შემდეგი ლოკაცია არის დონატები სტანდარტულად, ვისაც გაინტერესებთ, აი როგორ უნდა იყოს წარმატებული კრიმინალი, აი ხა ამ ეპიზოდში გასწავლით, ოღონდ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა jailbreak-ის ფარგლებში და არა სხვა თამაში. ახლა კი ჩვენ უნდა წავიდეთ, ავიღოთ jetpack-ი, ანუ მაქსიმალურად ისეთი გარემო უნდა შევიქმნათ, რომ ვერ დაგვაპატიმროს პოლიციამ. ნუ სხვა ვიდეოებში მე არ ვჩალიჩობ ხოლმე ამდენს და პირდაპირ ძარცვაზე გადავდივარ ხოლმე, მაგრამ ნუ არა, ამ შემთხვევაში ჩვენ ახლა ვეცადოთ, რომ მაქსიმალურად კარგი ძარცვაობები და ხარისხიანი ძარცვაობები შემოგთავაზოთ, რა თქმა უნდა, მსხვერპლის გარეშე და უიმე ჩავარდა, იმიტომ რომ გაგვიბაგა სამწუხაროდ, მაგრამ ნუ ეგ არაფერი, იმიტომ რომ მე აქედან ამოვალ, ოღონდ როგორ ამოვალ, იცით? ნაცადე ამამეთ აქედანაც გადასასვლელი. ნუ ეს რატომღაც წარმოვიდგინე როგორც იგით ამ ხრიდან. კაი, დაიცა, უცებ, ახლა უცებ, უცებ, უცებ. დავაი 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 მომივედით დანიშნულების ადგილზე. ახლა ვარდა ხტეს და გაჩერდება ეგრევე. სიო, კაია. აი, როგორც წერი მაგიტო მე ვასება სასტავ, იმიტომ რომ სტრაფი რეაგირება აქვს მუხრუცზე და ძალიან მაგრასტორებს. დავიძარით ახლა ჩვენ ავი დავიღოთ jetpack-ი, თან ცოტა ცხვრიც მეღიტინება. დავაი, წავიდა, წავიდა. jetpack-ი რა თქმა უნდა, ახლა ალბათ გაგიჭდებათ კითხვა, იმიტომ რომ თუ მანქანა არ ყავს და თქვა პოლიცია ხო გარშემო აფრინდები, გაიქცები მარტივად. თუმცა ცოტა ბჭყალებში შეასუსტეს jetpack-ი და რაღაც ლიმიტები დაუწესეს, მაგრამ ნუ მაინც არ არის დიდად პრობლემა. კარგი, მოკლედ აქ რას ვაკეთებთ ჩვენ? ამას ესე წევთ, ამას ასე ვაკეთებთ, ამას ასე, ეს ასე და ეს ასე. თუმცა ეს უნდა ჩავკეტოთ, კი, ჩაკეტილია. დავიძრათ ახლა ჩვენ და დავაგასოთ აქედან რაც შეიძლება სტრაფად. უცებ, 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 უცებ. მოკლედ ეს ასე. მოკლედ ის ერთი გლიჩი, არ ვიცი გააკეთეს თუ არა, აქედან გაქცევასთან დაკავშირებით, რომ იყო ადრე თუ გახსოვთ, უი მე ეს კაი ამას ვარესეტებ. ის ადრე გაქცევასთან დაკავშირებით, რომ იყო კედელთან რომ მიდიოდი და რაღაცა, აი ეგ არ ვიცი გაასწორეს თუ არა და ძალიან მაგრად მაინტერესებს. ამას ესე ვიზავ, ამას ესე ვიზავ. ნუ კაი, მოდი მე აღარ გავრისკავ, არ დაიყვაროს ეს თან და პირდაპირ აქედან უნდა დავკაცავ რა. დავიძარით, დავედით.
გამოვიყვანოთ ჩვენი გიჟია, გიჟია, გიჟია პიპია, ანუ გიჟი, ანუ გიჟია პიპია. გავიდეთ პიპიაში და აბა ეხა დავიძრათ ჩვენი ვულკანის ბაზისკენ და შემდგომ კი წავიდეთ ჩემნეგ გასაძარც ლოკაციაზე. Ну შეიძლება და ეს ყველაფერი გამოსულიყო ისა რომ ერთიანად ჩაგვეტანა თანხა ვთქვა და დროსაც მოვიგებდით, მაგრამ იქიდან გამომდინარე რომ ახლოს ვიყავი გასაძარცთან, მანდიდან გამომდინარე всё რა, ну ერთიანად აღარ იმას ვიზამ. Ну აქედან პირდაპირ. Ади харасе და 5000 ამდენია, 5300, ხო? Опа. Ეს 20%-ით დაამატა. Მადლობა Jail Bro, უღრმესი მადლობა და დავიძრათ. Хо, ეს მინდა გითხრათ რომ დღეისთვის არის რიგით მეორე ვიდეო, იმიტომ რომ მე წენაზე community დავდე და აი თუ გახსოვთ, მე ადრესს ვიძახდი რომ მე თუ რამე სხვა თამაშის გადაღებას დავიწყებ თქო Roblox-ში, არ დავიწყებ იმის ხარჯზე რომ Jail-ის ვიდეოები შემიცირდეს არანაირად. Და სწორედ ამიტომ და მის საილუსტრაციოდ გავაკეთე ის რომ დავდე დღეს დილას Counter Blocks-ის ვიდეო და პლუს ახლა დღეს კი გთავაზობთ Jail-ის ვიდეოს და იმის მანიშნებლად რომ Jail-ის ვიდეოები არ შეწყდება და გაგრძელდება არ ხსენ როგორც მთავარ კონტენტად. Okay, okay, okay. რა შეიძლება შემდეგ ვიდეოს, შემდეგ ვიდეოში უკვე ვისაუბრებთ RB Battles-ზე. ბევრს გაინტერესებდათ თქვენს ყველაფერი. Ну, ახ ახ არ არიან მძარცველები და არც ინტერესდებიან რეალურად აი ამის გაძარცვით და შესაბამისად მეც დავანებებ თავს. ა, აქ ვიღაც მოდის, თუ არ მოდის? არ გაჩერებულია ერთ ადგილას. ხო და ის არ გქონდა შემდეგ ვიდეოში უეჭველზე უეჭველი ვისაუბრებ და რაღაც გარკვეული ინფორმაციებით მოუძიეთ RB Battles-თან დაკავშირებით და კარგია, დავაგდეთ პოლიციელი. ეხლა ეს უნდა გავიტანოთ, აქ ვინმეა? საკმაოდ ბევრი HP დამაკლდა, ნუ იმეც ვქონებ რომ პოლიცია არ მოდის აქ. ანუ ვერც მოვა რეალურად. არა თუ მოვა მოკლავთ, მაგრამ მაინც რა. კაი მე ხა HP მიდა, საჩელება სტრაფად უნდა გავისოს, სტრაფად. პოლიციელი მოვიდა. არა, გადავჭით. მოდი, გამოდი, გაიტანე ბრო, რასელოდები. კაია, დინამიტი დადო, ჩიქარი კაცია ძალიან. 58 წამიდარჩა 57, მანამდე მოვასწრებ აქედან გასვლას. თავალია რომ პოლიცია არ ჩამოდის. პოლიცია. კარგია, აქ ჩაგუკემპერდება? HP დამაკლდა. აგო დონატი, აი სწორედ ამიტომ უნდა გამოიყენოთ დონატი, მეგობრებო. და პირდაპირ აქედან მე აგოკაზა. Ну, HP აღარა მაქვს, აქედან დროზე უნდა გავიდე. ამასაც პარათი აქვს, კაია. და წავედით, გავედით, კაია. ეხლა ჩვენ გვინდა დონატი ყველა ვარიანტში. თუ პოლიცია იქნება, პოლიციასაც უნდა დავუშვათ. და მოკლედ ეხა მუზეუმ დავწერეთ, კარგია. ეხა ჩვენ გვინდა დონატი ყველა ვარიანტი, იმიტომ რომ დაინახეთ ხო, დონატმა როგორ მიშველა. იქ ბევრი დამაკლდა HP ლაზერებში, მაგრამ დონატმა ძალიან მაგრად მიშველა, ამიტომ კიდევ უნდა გამოვიყენოთ ეს ალტერნატივა და უნდა ესე ვთქვა, დავეუფლოთ დონატებს. შევდივართ ისევ აქ და ვიღებთ დონატებს. ეხა კი უნდა წავიდეთ შემდეგ გასაძარც ლოკაციაზე, რომელიც არის მუზეუმი. და იმედე პოლიცია არ არის ხო? არა, პოლიცია არ არის. კარგი, დავიძარეთ. ა პოლიცია ყოფილა, ლოლ. პოლიცია რა გინდა პოლიცია? ანუ შანსი არ გაქვს პროსტა. წავიდეთ დავაგაზეთ მუზეუმში. მუზეუმში პოლიციელები მაინციან ხოლმე ჩაკემპერება, მაგრამ ეს შემთხვევით დიდ პრობლემას არ წარმოადგენს, იმიტომ რომ გავექცევით მაინც ჭკუაში ვერ გვაჯობებენ. სამი გასასვლელია და სამივედან შეიძლება რომ თავი დავაღწიოთ. და წავიდა. აი, ვერ ავიდა. კაი, ერთი კაცი გველოდება. რაც მომენტ ძალიან კარგია ჩვენი გეიმპლეისთვის და დავიძარით მეგობრებო, ზედმეტი პრობლემის გარეშე. პოლიციელებიც არ არიან, რაც გასახარია. ეხლა მე აქედან გამოვალ ყოველ შემთხვევისთვის და ესე ჩავდივარ თქვენთ, დავიწყებთ ძარცვას. მე პირველ რიგში მინდა აქ სურათები ყველა ვარიანტში, იმიტომ რომ სურათები ძალიან ბევრს იძლევა. აჰა, კი ბატონო და 2 კილოგრამი გამექნება დარჩენილი. 2 კილოგრამისთვის მიავიღებ აი ამ ძვალს და აი ამ ძვალს. რაც მომენტ ძალიან კაი. ეხა ჩვენ აქეთკენ გველოდება PPA და ეს PPA უნდა
გამოვიყენო და თქმა უნდა გასაქცევად. ჩეველერიც გაიხსნა ამასობაში, მოდი ჩვენ ახლა ეს უცებ უნდა გავაკეთოთ, უცებ. Open my friend. Sana მოვიდა პოლიცია მალექენი, რა ძმა რა. Malekeni, რა ჩემოცმაო რა, მალე. Სამწუხაროა ის ფაქტი რომ მუზეუმიდან ვერ წავალ ჩეველერიში, იმიტომ რომ არ ჩამითulis მე აი ამას. Chamuze, რა ისა, ოკაია, მე მელოდებო და. Ო, სამწუხაროა ის ფაქტი რომ არ ჩამითulis. ანუ მე რომ პირიქით გამეკეთებინა ჯერიქ მივსულიყავი იმაში რა ქვია, ჩეველერიში და მე მუზეუმში ჩამითული და მაგრამ ნუ ეგეთ პრობლემას არ წარმოადგენს. Zogra tu gnet rom tanha gamomushaut, unda miqvet mag rotatsias da mag farmis sistemas. Tu agar gaxsot, kommentarebshi dazeret, gavaketeb magaze khel akhal videos, tsan saintereso videos, tsartsvastan dakavshirebit, rogono gamomushaut tanha martivat, ai sori tsartsvaebas, tsartsvaobebit. Am videoshi aghat tken rasats uqurebt, jerjerobit mskavsira mar gangvikhortselebeia, imetoro rats iqo sashualeba ise gavakete ra. Anu realurad momentsa shansi და შევედი გასაძარცვად. სხვა რავი, არაფერი ისეთ განსაკუთრებული არ მომხდარა. ანუ ისე არ გაგვიძარცოს რომ აი ნაწილ ჯერეგ მისულიყავი მე რე იქ და ერთიანად ჩამეტანათ ახლა. მაგრამ ერთიანად ჩატანით დაახლოებით ალბათ 30000 მეიტან რა თვითონ მიტანაც და მგონი რომ кайია. Кайი ხა ეს რატო დარბიან ესე წარმოდგენა არა მაგ და მოკლედ აქ მინდა გამოვიყენო ჩემი ერთ-ერთი გლიჩი არ არ ჩამტრიო გთხოვ რა. ძალიან გთხოვ არ ჩამიმტრიო გთხოვ. სად არის Wait, sada bicho is patroli. Sada bicho. Dirt bike არ მინდა პატროლი მინდა. Thank you. დაიცვე ჩარ დამტრიო. არ დაარტყა. საღულძმა. ვერ უტყავს. ვერ მოასარი. კაი, დაიკიდეთ. დაიკიდეთ. დავაი. ეს გავავსოთ უცებ. დავაი, აქედან გავიდეთ. ხო, კაი ძმა, მე მანქანით გამოვალ და შენ რას ასე წარმოგდენ არ მაქვს. და დიად არც მაინტერესებს, მინდა აღნიშნო. ო, HP დაგვაკლდა, იმიტომ რომ ვიჩქარეთ. არც ამის გამოყენების საშუალებას გვაძლევენ. კაი, dirt bike-ით უნდა გავიქცეთ აქედან, რა შეიძლება მალე უნდა ჩავიდეთ პირველ სართულზე, რაღაც ერთი სართული გადარჩა მეგობრებო, აი მე ვერ ვიტან ამას, იმიტომ რომ ანიმაცია მაკლებს HP-ს. Animatsia. Kai gavisot HP, modi ak chven HP agar unda daviklot. Artsert variantshi sastav. Davai. Aset chavitan, aset gavtsatsot. Davai. Aset gavitan 2500. 3000. აი ეს ერთი პერიოდი ხო 4000-ზე იყო ჩამოსული მე ვიდეოშიც რო თქვი უფრო მეც უნდა იძლევდეს თქო და რო არ მე გაასწორეს მგონი ხო სასტავ დაწერეთ კომენტარებში 4-5000 სხვა აღარ იძლევოდა ახალი განახლების შემდეგ და მე ესე გაასწორეს კაი თხოვით ხაი რომ მოტო არ გიყვანიათ თხოვ yes აუ რა ასწორებს ზაროა ძმაო ზაროა დავაი წავიდა აუ რა გამისორდა ну что-то дроки даукарге земодан ро чавид, мара имазе мале გამოვედი, ვიდრე უნდა გამოსულიყავი. აი! წარმატებული ძარცვები, სასტავ გადაო. მატარებელი გადაგჭო, ესე გასაძარცვი. სხვა რავი, განსაკუთრებული, მგონი რაფერე ტელეფონსაც შევამოწებ რამე განსაკუთრებული მესიჯი. ხო არ მოსულა არანაირად, კარგი ბატონო. აჰა. პოლიცია, ეგერ პოლიცია მოგდევს თუ რასაკეთებს? ო აი მე როგორ მიყვარს ეს მომენტი. დავტანჯოთ. დაი დავტანჯოთ მაგ. დავაი. კი. მე მომდევს. მოდი ვერთ. ნელა უნდა ვიარო სპეციალურად. როგორი ტანჯებია ბიჭო, რა ნელა დავდიო და ტიპები ვიტანჯებიან ძმა. უღრა. აზე არ კონდა, მე რა გაზი მიმეჭირა ვაფშე ამ მაგისტვის მაგას ვაფშე შანსი აღარ ექნებოდა, აი. გონი მე მივიდეო ძმა ამას უკვე. გონი პოლიციელის როლს მე ვთამაშობ სასტავ.
გითხარით არ დამიჯერეთ ასე და მგონი პოლიციელის როლს მივთამაშობ აქ. მგონი პოლიციელი მე ვარ ძმაო, რეებს ვაკეთებს თო. Bounty 3300. აი, იმენა რა. განა რა გავაკეთეთ ახლა იზედი 3300 bounty ისე დაჭი და როგორც არაფერი. Опа, какрас, матаребели вахсенет და გაიჩითა ჯიგარი. მოდი აქ, ბიჭო, მოდი აქ. სადიყავი ძმა, სადიყავი. გელოდებოდი რამდენ ხანს, გვანერვი უნდათო. აი, წავიდა, წავიდა, let's go, let's go. 3500 უნდა ავიღოთ. ოუ, როგორ წურებულში ვარ, სასტავ. იმენა ძალიან მაგარი ძარცვაობა იყო დღეს. აი, ვერც დაგვაპატიმრებს, ვერც დაგვაპატიმრებს. ვინ დაგვაპატიმრებს, ბიჭო, ვინ დაგვაპატიმრებს? აქ როცა try hard-ობაზეა საუბარი, ვინ დაგვაპატიმრებს? ნუ ახლა მე მაქსიმუმად შევეცადე, რომ ახლა ისე გვეძარცვა ვარ, რომ პრობლემა არ ყოფილიყო არანაირ შემთხვევაში, ხო ხვდებით რა? მე გარესთან ეგ ნახეთ რა კაცია, ბიჭო. იმენა ის დაწერეთ კომენტარებში, გინდათ რომ პერსონაჟი შევცვალო, როგორც ვიდით და ვიზუალი და რამე რომე, თუ გინდათ შევცვალო. პოლიციელი აქ. საღოლძმა. ეს სად მიყვებათო? რა კაცია, პოლიციელს უნდა ჩვენი დაჭერა, სასტავ. პოლიციელს უნდა ჩვენი დაჭერა, მაგარი ძმა, ბიჭო, იმენა მაგარი ძმა. მოდი ახლა გავუყვეთ და თუ საშუალება იქნება და მოვკლათ ეგეც. ძალიან მაგარი კაცია, ნუ აზრი არა აქ, მაგაზე დევნას უბრალოდ წვალება იქნება, უბრალოდ ყველა დრო გაიწელება. მოგეთ მეგობრებო, დღეს ის სულეს იყო, მეტია მოგეწონათ, არ დაგავიწყოთ რომ გამეწოთ არხი და ლაიკით ვიდეო და ჩვენ შევხვდებით შემდეგ ვიდეოში, ბრო, აბა, წარმატებები.